ჰემატოენცეფალური ბარიერი ყველა ხერხემლიანს გააჩნია. სისხლისა და ცენტრალურ ნერვულ სისტემებს შორის მდებარეობს. მისი ფუნქციაა არ დაუშვას სისხლში მოძრავი ტოქსინები, მიკროორგანიზმები ნერვულ სისტემაში, კერძოდ კი ტვინში. ამავდროულად ბარიერის ფასდაუდებელ მოქმედებასთან ერთად ზოგი დაავადების მკურნალობას ართულებს. მავნე ტოქსინებსა და მიკროორგანიზმებთან ერთად ტვინში სამედიცინო პრეპარატებსაც არუშვებს. პენსილვანიის უნივერსიტეტის მეცნიერებმა ბარიერის გადალახვის ხერხი იპოვეს ლიპიდური ნანონაწილაკების მეშვეობით და თაგვის ტვინში მატრიცული RNA-ის გავლა შეძლეს. რის უკანაც ტვინის მრავალი დაავადების ფარმაცევტულ მკურნალობაში უდიდესი პოტენციალი იმალება. თერაპიას შეიძლება სრულად განსხვავებული სახე ჰქონდეს. შეიძლება იყოს ნევროლოგიური აშლილობის მკურნალობა, ამა თუ იმ ცილის უკმარისობის გამო გამოწვეული. ამ შემთხვევაში ლიპიდური ნანონაწილაკების მიწოდებას უზრუნველყოფთ, რომელიც ნაკლოვანი ცილის გამომუშავებაში დაეხმარება, რასაც ცილის ჩამონაცვლებელ თერაპიას ვეძახით. ხოლო თუ გენეტიკურ მუტაციას ჰქონდა ადგილი, რომელმაც ნევროლოგიური აშლილობა გამოიწვია, მაშინ შეგვიძლია ლიპიდური ნანონაწილაკები გამოვიყენოთ გენომის რედაქტირების ტექნოლოგიით, რათა მუტაცია მოვიშოროთ. mRNA-ის ბარიერის მიღმა მიწოდების გასაღებია ლიპიდური შეფუთვა. ცხიმში გახსნადი სწორი ნივთიერებების შერჩევით შეიძლება ბარიერის გავლა, რომელსაც მრავალი ელემენტის გადატანა შეუძლია. ცილები, ანტისხეულები, mRNA, თუმცა მხოლოდ გულმოდგინე შერჩევის შემთხვევაში არის შესაძლებელი. ამისათვის ემილი ჰანის გუნდის ერთმა მეცნიერმა ლიპიდური ნანონაწილაკების ბიბლიოთეკა შეიმუშავა. ამგვარი მიდგომა პრეპარატის მიწოდებას შესაძლებელს ხდის იქ, სადაც საჭიროა, რაც თაგვებზე ცდების დროს დადასტურდა. როდესაც დავასკვენით, რომ პლატფორმამ უმაღლესი საიმედოობა აჩვენა, გადავწყვიტეთ გამოვცადოთ 14 სახის ლიპიდური ნანონაწილაკი ბიბლიოთეკის შექმნის მეშვეობით. გადატანის მახასიათებლები გავზომეთ და სხვადასხვა სახის უჯრედების ტრანსფექცია. მათგან საუკეთესო გამოვყავით და ცოცხალ მოდელზე დიდი ცდა ჩავატარეთ. მივხვდით, რომ ნამდვილად მოახერხეთ ტვინში შეღწევა. კვლევამ აჩვენა, როდესაც ლიპიდური ნანონაწილაკების ერთი სახე ახერხებდა ბარიერის გადალახვას, თავის ტვინში საჭირო უჯრედებისკენ გზას ყოველთვის ვერ პოულობდა. რა დროსაც სხვა ლიპიდური ნანონაწილაკების საჭირო ადგილას აღმოჩნდებოდნენ, ინექციიდან უკვე 6 საათში, რაც აღნიშნავს ლიპიდური ნანონაწილაკების ბიბლიოთეკის შემდგომი განვითარების აუცილებლობას ტექნოლოგიის სხვადასხვა თერაპიისთვის შესახამებლად. სირთულე, რომელსაც ლიპიდებთან მუშაობისას წავაწყდით, არის ის, რომ გარკვეული რაოდენობა გამოვცადეთ და მდგომარეობს იმაში, რომ ჰემატოენცეფალურ ბარიერისკენ არ მიემართებოდა. ნაცვლად ორგანიზმში ცილის გარსით იფარებიან, რაც ნაწილაკებს ღვიძლისკენ ამისამართებს. მოახერხეთ დადგენა, რომ არის შესაძლებლობა ღვიძლის გარე ნაწილაკების შემუშავებისა და თუ ღვიძლის გარე ლიპიდურ ნანონაწილაკებს გამოვცდით, მაშინ შეიძლება აღმოვაჩინოთ, რომ ღვიძლში კი არ მიემართებოდა, არამედ ტვინში. mRNA-ის მიწოდებას წარმატებით ახორციელებდა. ამგვარი მიდგომის გამოყენება ჰემატოენცეფალური ბარიერის გადალახვით არ იფარგლება. შეიძლება ორსულობისას მიმდინარე დაავადების მკურნალობის ხერხების შემუშავების პლატფორმა გახდეს. ასევე თვალის ბადურის დაავადების, ჰემატორეტინალურ ბარიერზე აქცენტი.